დღეს ახალი სტილით 23 ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ევლამპისა და ევლამპიას, წმინდა მოწამე თეოდოსიას, ღირს ბასიანეს, ღირს თეოფილე აღმსარებელს, ღირს ამბროსი ოპტალს. წმინდა მოწამე თეოდოსი იმპერატორ მაქსიმიანე გალერიუსის დროს მხედართ მთავარი იყო და ანტიოქიაში მსახურობდა. ერთხელ იქ იმპერატორი ჩავიდა და მოითხოვა ქალაქის ყველა მკვიდრ სარმართული ღვთაებებისათვის შეეწირა მსხვერპლი. თეოდოსი ქრისტიანი იყო და უარი განაცხადა ბრძანების შესრულებაზე. მაშინ უზულო მმართველმა საშინლად შეურაცხყოფა ხოვანი და მხნე ვაჟკაცი. მხედართ მთავარს დედათა სამოცელი ჩააცვა და მხევლებთან ერთად ძაფის სართავად დასვა. სამი კვირის შემდეგ მაქსიმიანემ თავისთან იხმო მმართველი. წარმართი იმედოვნებდა, რომ დამცირება იმოქმედებდა რაინზე და უარს ათქმევინებდა ქრისტიანობაზე. მაგრამ წარედ მოთხოვდა. განსასწელს უფრო განემტკიცებინა ჯაბუკი, უფრო მეტად მოშურნე გაიხადა. თეოდოსი უშიშრად აცხადებდა, რომ ქრისტეს ერთგული დარჩებოდა ბოლომდე. განიცხდა სასტიკი თვითმპყრობელი და ბრძანა ეწამებინათ ნეტარი. შემდეგ კი მდუღარე ფისით სავსე ქვაბში ჩაიგდათ. მაგრამ აღსრულდა სასწაული. როგორც კი მარტვილი ქვაბში ჩააგდეს, მის ქვეშანთებული ცეცხლი ჩაქრა და ფისიც გაცივდა. იმპერატორი შეწრწუნდა, ვეღარ გაბედა წამების გაგრძელება და საპყრობილეში გაგზავნა მოწამე. შემდეგ კი თავის ასისტავს უბრძანა სასტიკად ეგვემა იგი. სატუსაღოში თეოდოსისთან ერთად აღმოჩნდა ქრისტიანი ალექსანდრა. წმინდანი მას ციხიდან გაქცევაში დაეხმარა. ეს რომ ასისტავმა შეიტყო, მხეცურად აწამა მარტვილი. ბოლოს კი ყელზე ლოდ გამოფმული სხვაში ჩააგდო. რამდენიმე ხნის შემდეგ უფლის რჩეულის წმინდა ნაწილების ზღვისპირა ქალაქ როსაში იპოვეს ქრისტიანებმა და დიდი პატივით მიაბარეს მიწას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცოს და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.